ქართული შორის მიწეული მონიკების პიროვნები იგი არის ძინააღმდეგება კანონს და ჩვენ მზადავთ რომ სათათბირო ოთახში გავსულოთ გამოგეცხადოთ ხელშუამდგომლობის დამოკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება რომელიც გამოდის გაჩინების ფორმით და გიცხადებთ მას ქვეყნის სახელით საქართველოს სახელით დამტკიცდეს ხალხთა შორის მიწეული მორიგება და მაშასადამე აი ამ მოტივით, ამ საფუძვლით შეწყდეს მოცემულ სამოქალაქო საქმეზე საქმის წარმოება. გორის მერის პირველ მოადგილეს საკუთარი განცხადებების უარყოფა მოუწევს გორის რაიონულ სასამართლოში ტელეკომპანია თრიალეთის ჟურნალისტის მალხას მიქელაძისა და გორის მერის მოადგილის გელა კაპანაძის სასამართლო პროცესი მორიგებით დასრულდა. მოპასუხე კაპანაძე სასამართლოს სხდომაზე თავად არ გამოცხადებულა, თუმცა უფლება დამცველს დააბარა, რომ სიმართლის აღიარებისთვის მზად არის და მორიგება მოითხოვა. ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენელი მზად არის უარყოს ყველა ეს განცხადება, რომელიც მან 2017 წლის ოქტომბერში გააკეთა და რომელიც ჟურნალისტის დისკრედიტაციას ემსახურებოდა. კაპანაძეს დაევალა იმ მედია საშუალებებით, რომლებითაც თრიალეთის ჟურნალისტს პროვოკატორს უწოდებდა ერთი თვის ვადაში განცხადებები უარყოს. კაპანაძე მიქელაძეს პროვოკაციაში ადანაშაულებდა. მერის მოადგილის წარმომადგენელმა მორიგების აქტში ჩაწერა, რომ ეს ფრაზა კაპანაძის მხრიდან სპონტანურად გამოითქვა და მიზნად არისახავდა მალხაზ მიქელაძის როგორც პიროვნულ, ისე პროფესიული პატივისა და ღირსების შელახვას და მის შეურაცხყოფას. ჟურნალისტის ინტერესებს ადამიანის უფლება და ცენტრის იურისტი ალექსი მერებაშვილი იცავდა. დღეს გამართულ სასამართლო სხდომაზე მოპასუხისმიერ წამოსულ კონსტრუქციულ წინადადებას, რა თქმა უნდა, ჩვენც შევხვდით კონსტრუქციულად, გაფორმდა მორიგების პირობები, რომლებიც ასე ვთქვათ, სრულად შედის ჩვენს ინტერესებში, რამდენადაც უარი ვთქვით მორალური ზიანის სანაზღაურების ნაწილში, იმ კუთხით, რომ გელა კაპანაძე მზად არის უარყოს მის მიერ მალხაზ მიქელაძის მიმართ გავრცელებული ინფორმაცია, რაც წარმოადგენდა ჩვენი სარჩელის ძირითად მიზანსა და საფუძველს. ჩვენი მიზანი რაც იყო ის არის მიღწეული, გორის მერის მოადგილე მზად არის თავისი სიტყვები უკან წაიღოს. გელა კაპანაძე ცილეს მწამებდა მსგავსი ტიპის განცხადებები მან გასული წლის შემოდგომით გააკეთა, რომლითაც ის აცხადებდა, რომ თითქოს მე შევიყვანე ჩუმად ქართული ოცნების ოფისში და პროვოკაცია მოუწყე, ამას ის უარყოფს 30 დღის ვადაში. გორის ვიცე-მერის ადვოკატის გელა მამუკაშვილის თქმით, გელა კაპანაძე უარყოფს, რომ მისი მხრიდან ჟურნალისტ მახო მიქელაძისთვის არ ყოფილა მიზან მიმართული შეურაცხყოფა. ნამდვილად ცოტა არის მოსასრება, რომ მალხაზი მიქელაძემ რაიმე სახის პროვოცირება მოახდინა ინტერვიუსთან ჩაწერით ქართული ოცნების ოფისში და ფაქტიურად მხარეები მივედით იმ დასკვნამდე, რომ ვინაიდან ჩემი მარცხნივლის გელა კაპანაძის მხრიდან არ ყოფილა მიზან მიმართული შეურაცხყოფის წელობა, ან რაიმე მალხაზი მიქელაძის მიმართ რაიმე პროფესიული ღირსების შეურაცხყოფის მცდელობა, მივახციათ შეთანხმებას, რომ აღნიშნულ ფაქტებს უარყოფს ჩემი მარცხნივლები და აღნიშნული ფაქტების უარყოფით გამოხატავს მის მიმართ და მისი პროფესიის მიმართ პატივისცემას. სამართლებრივი დავა თრიალეთის ჟურნალისტსა და გორის მერის მოადგილეს შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც კაპანაძე მიქელაძეს რამდენიმე მედია საშუალებებით პროვოკატორი უწოდა. საქმე ეხება 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებამდე პერიოდს. მაშინ გელა კაპანაძე გორის რაიონის გამგებლის პირველ მოადგილედ მუშაობდა და სამუშაო საათებში, ისე რომ შვებულებაში არ იმყოფებოდა, საარჩევნო აგიტაციას ეწეოდა. სწორედ ამაში ამხილა ჟურნალისტმა საჯარო მოხილე, რის შემდეგაც მას ადმინისტრაციული ჯარიმაც დაეკისრა და სამსახურიდანაც გაათავისუფლეს. ამ ყველაფრის შემდეგ გელა კაპანაძე მალხაზ მიქელაძეს პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებდა და ამბობდა, რომ თითქოს ჟურნალისტმა ქართული ოცნების ოფისში დაიბარა, რათა შემდეგ მისთვის პროვოკაციული კითხვები დაესვა. გელა კაპანაძე დღეს ამ ყველაფერს უარყოფს და სასამართლოში საკუთარი შეთავაზებით უფლებადამცველი მიაგზავნა პროცესი მორიგებით დასრულდა.